ამდაზე 60 წელიწადია. ცხოვრობ საგარეჯოში, რუსთაველის 165-ში, ქირით. ვარ სოციალური დაუშვები შეგვიძლია სხვას ქვემოთ. ყავს მეუღლე პირველი ჯგუფის ინვალიდი. შეშეპირი, რომელიც არის ავტოპი წამები და კიდებული სიმულის პროგრამები და შვილი მეორე ჯგუფის. ეს არის ქირით ნაკრავები, ჩემი საცხოვრებელი სახლი, სადაც ვცხოვრობთ. თუ კი რამე გაგვაჩნია, ყველაფერი არის კეთილი ადამიანების ნაჩუქარი. სამზარეულო ჩემი მათი ვარ კეთილმა ადამიანმა მაჩუქა. გაჩქურა ჩერნოვიცკის ფონდმა მაჩუქა ტელევიზორი. ძალიან ვთხოვთ, იქნებ დაგვეხმაროთ სურსათით და რისი საშუალებაც იქნება. მართ პენსიაზე და სოციალური დახმარებაზე არაფრის საშუალება არ გვაქვს. დიდი მადლობა ყველას. ჩემი სამართლიანი საგარეჯო რუსთაველი 168 591 31 87 ქეთინო თოდაძე.